28 თებერვალს 6 საათზე შაბათს ჩვენი გალერეა მასპინძლებს ზურაბ გიკაშვილის პერსონალურ გამოფენას. გამოფენილი იქნება ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე შექმნილი ნამუშევრები. ამ ექსპოზიციას ჩვენ პირობითად შრეები დავარქვით. ეს არის კამპოტია ხილის. თავიდან ეს დაიწყო როგორც ოქროთი იყო დაფარული, საერთოდ სხვა რაღაცა უნდა ყოფილიყო და მე აქ რაღაცა ფოტო მივაკარი ჩემი და აქედან დაიწყო რაღაცები რა. მე ავახიე, როცა მორჩა. აქ ძირითადად მაინც მხატვარი ხართ და მიხვდებით რომ ეს ჩემთვის ან იყო აი ეს ხაზები რო არ ყოფილიყო. აი ხედავთ როგორია ეს სივრცეში. ეს ავტოპორტრეტი არის აი დიდი ხნის იფინება თითქმის ყველა გამოფენაზე, სადაც მე მონაწილეობ. ეს ხანგრძლივი დიდი ხანი ნამუშევარი, ფერწერული რაღაც მე რაც მგონია რომ ფერწერასთან რაღაც ახლოს არის აი ამ ამოცანებით გაკეთებული ნამუშევარი ეს ითვლებოდა წლების განმავლობაში და ბოლო ესე დავამთავრე. თუმცა კაცმა არის ესე დამთავრდება თუ არა. აი ეს ორი ცალი ნამუშევარი გავაკეთე. კაი ხნის წინ დავიწყე, მაგრამ დამთავრდა მაინც ახალი არის. ეს სერია ძალიან დიდი სერია გრაფიკებით დავიწყე, მე არ არის აქ გამოფენილი, ბევრია ძალიან, ეს იყო ცისფერ გალერეაში გამოფენილი. აი ამ სერიის გრაფიკები, მე იყო ბარელიეფები და მე ეს ფერწერებია. აქ არის სამი ნამუშევარი, რომელიც დაზგური ფერწერის რაღაც იმით არის რა. ეს ახლა ჩვეულებრივად ორი ფერის, ორი-სამი ფერის რაღაც ეს არის. სულ ერთი იყო იქ შიშველი ქალი იქნებოდა თუ კაცი თუ რაღაც. დიდი ხანი ვმუშაობდი ამაზე, საკმაოდ დიდი ხანი Z-ში. აქ რაღაც ამოცანები იყო ფერწერული, რომელიც არ ვიცი, რამდენად შენარჩუნდა, არ ვიცი რა. ეს რამდენად ჩანს, ეგეც არ ვიცი მე უკვე. ზურას სახით ქართულ ხელოვნებას ყავს არაჩვეულებრივი ხელოვანი, არაჩვეულებრივი მხატვარი, რომლის ყოველი ახალი გამოფენა ეს არის სიახლე, ეს არის დღესასწაული ნამდვილი ჭეშმარიტი ფერწერის. ყოველი გამოფენა გვაოცებს სიახლით და სიღრმით და ამავდროულად შესრულების ეს ბოჩვენებითი სიმსუბუქით. ყველა მსურველს, ყველა დამთვალიერებს შეეძლება რომ ეზიაროს ზურაბ გიკაშვილის ამ არაჩვეულებრივი მხატვრის ფერწერულ სამყაროს.